პატივცემულო პაატა, ეხლა ჩვენ ვითამაშებთ ერთ ძალიან საინტერესო თამაშს, რომელსაც ქვია ფოტოების მიხედვით გამოვიცნოთ სიმღერა. ესე იგი, ჩვენს მონიტორზე აღიბეჭდება სამი სრულიად განსხვავებული ფოტო, რომელიც ერთობლიობაში შექმნის შინაარსს და ჩვენ გავიგებთ თუ რა სიმღერაზე არის საუბარი. გუნდებად ვართ დაყოფილი მე და ნიკო ტრადიციულად, შენ და ილო ტრადიციულად. კი. შეგვიძლია მე მგონი, სტუმარი და მე ყველა გადაცემის სტუმარი. აბა, ესეთი ამბავია რა. დასწრებაზე არა ეს სამი ფოტო არის მინიშნება და ამ სამი მინიშნებით უნდა გამოვიცნოთ რა სიმღერაზე მიგვანიშნებენ ჩვენი პროდიუსერები. გმადლობთ ნიკო, დასწრებაზე არის ეს, თუ მიხვდები პაატა დააჭირი და არა, დასწრებაზეა ცხოვრება, პირდაპირ თქვი. ხო, ეს ცხოვრება თქო, არ დამაცადე და. აი ეგრე. დავიწყოთ. მიყვარს ხმა და მიყვარს. ჭამა, თენდება თუ არა? ფოტო. ავადა ვარა სამია, თერმომეტრი. ავადა. ქვემოთ ეგ არის მე მგონი, ხო? კი, მაგრამ მაწონი და ის ქვემოთ წნევის ის არის. შეიძლება რომ საარჩევნო კლიპის ის მინიშნება როგორც გინდათ, თქვენ იმიტომ რომ თავისუფლები ხართ. გირჩის საარჩევნო კლიპი მგონია, იმიტომ რომ იქ თერმომეტრია, აგეწია დაუწიეო და. ავადა ხო, მაგრამ მაშინ ის რა შუაში არის, რა ქვია, ყურმარილი. ანუ რაღაცა იცი რა არის, სუფრის მერე ტემპერატურა გიწევს და ცოტა ვერ ხდები კარგად და წნევის საზომი გაქვს. იქნებ ჯერ ტემპერატურა გიწევს და მერე ჭამ და კარგად დიეტური ე, ქვემოდან ზემოთ ავდივარ? ჯანმრთელობაზე რამე სიმღერა ხო არის ჯანმრთელ. არა, ჯანმრთელ. ესა წყალი კურდღელი, ესა წყალი კურდღელი ძლიერავად რად გაგვიხდა? არც ტაფილო არა, ეგ არ არის, ეგ არ არის, ეგ არ არც კურდღელი არ არის. ნუ შეიძლება მინიშნება ბოსტო. აბა ხომ არ დავნებდეთ? კურდღელი ამ აი, არ დავნებდეთ, არ დავნებდეთ, არ დავნებდეთ. ტემპერატურის საზომია. ორი თან. კიდე სამედიცინო ინვენტარია, წნევის საზომი, კი ბატონო. არის სუფრა, სუფრა კი არა, ძღვენი ჩემი აზრით. და ეს მთლიანობაში და გვეუბნება, რომ სიცილიური პური, ესე უნდა ვთქვათ, რომ ანუ ხალხმა იფიქროს, რომ ჩვენ ვიცით როგორ გამოიკვლება სიცილიური პური. აქ ზეითუნის ზეთიც რო იყოს, უფრო სლიკინა გახდებოდა. და რა სიმღერა? რა სიმღერა გვიტყვი? ავადა ვარავადა. მოდი სანახავადა. ეგ სიმღერა, აბა ვნახოთ გაჟღერდეს. ეგ არის რო? მოდი სანახავადა. მადლობ. თვალება შენი აი, აგვერჩია ექიმობა თავის დროზე. თქვენ იმღერეთ, თქვენ აგვერჩია ექიმობა თავის დროზე. კი ბატონო, ეს ქულა ხმენია. შემდეგი. აა აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ. იმიტომ რომ დააწყდი, აუ, ეგ არის, ეგ არის. აქაც მე ვარ, იქაც იმიტომ რომ მზე ვარ, მზე ვარ. აქ ნამუსმა არ გამიშვათ, თორე მალე. ჯანო. აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ. აი აქ უნდა ჰელიუმი. ჰელიუმი. ჰელიუმი დააკვირდა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. შემდეგი ფოტო. რა საინტერესო თამაშია. დიდი ვარ თუ პატარა ვარ, რაღაც ეგ არის. აჰა. ვიზრდები. ანუ რა კარგი ხარ? არა, მაინც ნახე პატარაობაში რა კარგი ხარ, სუფთა, წკრიალა, იზრდები და მონსტრი ხდები. ეს ჯეკ ნიკოლსონია, ხო? კი. ეს ჯეკ ნიკოლსონი. ამ შემთხვევაში მონსტრის რო ბეღურების გადაფრენა. არა. ნო, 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 ნო. ნათება. ნათებადან არის. მართლა? მართლა, მართლა. Shining. Shining. ღიმილი. ნაჯახით რო დადა. გაიღიმე, გაიღიმე პატარა. იმას მე ღიმილს ვერ დავარქმევდი ზემოთ რაც არის. ხო, ვერც მე, მაგრამ ფაქტია რომ ეგეთი ღიმილიც არის. ოჯახ პაატა ნახე. ეგ არის? კი, ხო, არ ვიცი. აბა გავაჟღეროთ. ქალბატონი ირმა სოხაძე და მერე ბატონი მერაბი. იმიტომ უბადლო მოთამაშე ამ ტურის. ბრავო, ბრავო, ბრავო. შენი დახმარებით. არა, ამოქმედ. შემდეგი გეთაყვა. მთვარე. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მთვარე ამასლოს რომ დააპინებ სიყვარული. არა. ეგ არ არის. აა, მოდი ჩემთან ისე ქვია. სანამ დროა. სანამ დროა, სანამ გული გულო, არა. იცი რა არის ნახე? მოდი, მოდი. შემოიხედე. და იქ ოთახია თუ რა? ხო, კარი, კარი, კარი. კარია, მაგრამ მანამ welcome, იმიტომ წერია რომ ანუ კეთილი. აი ეხლა გონიათ რომ გითმობთ? ანუ არა. სადღაც მართლა გონიათ. სადღაც ლირიული სიმღერა უნდა იყოს ვაჟა ազარაშვილის და ქალბატონ ნანის შესრულებით რაღაცა ესეთი. შენ ერთადერთი მონაწილე ეგრე ავად ნუ მიყურებ მთვარე. ერთ-ერთი რომელიც არა მარტო სიმღერას, არა მარტო კომპოზიტორებსაც. ლამა. მთვარე. შეიძლება, შეიძლება? თქვი, თქვი, თქვი. ეგ ხო არ არის? რა? უნდა შემოვიდე ამაღამ შენში? კი. ეგ არის, უნდა შემოვიდე ამაღამ შენში. გავაჟღეროთ, გავაჟღეროთ. არა. ეგ როგორ ვერ გამოიცა? მე ჩაპრინდივით რომ მომივიდა, ხო იცი თავისი კონკურსი რომ მეორე ადგილი რომ მიიღო, ხო? არა, სუპერ, ძალიან ეს გვეკუთვნის, ეს აბა ხედავ, როგორი თავმდაბალი შემდეგი. მყავს? ხო, დიდო ოსტატო, თქვენი სიმღერა სხვას უნდა გამოეცნო. მარკეტი, ეფლი. ვაშლი, ვაშლი. წაგიყვან მარკეტში, iPhone-ს გიყიდი ვაშლს. და მერე რო და რა არის, ნაგავი თუ აა, ვიცი, ვიცი, ვიცი. ვაშლის გამყიდველო, რატო დამომყიდე დამსაღრელო, ეგ არის. ვაშლი და მე. აი მე ძალიან დიდი ბოშ, მაგრამ მე ვაკელი რო ვარ, ჩემთვის ვაშლი მხოლოდ ტეფრთან ასოცირდება. ეხლა ბევრი და ვერ დაჟღერდება. სცენარი. დავაჟღეროთ. რამდენიმე გვაქვს რა. Yeah! ჩვენი ზუმბა მოვიკითხოთ იქ კონტინენტზე ზაზა hello. The other side. შემდეგი. აბა, აბა. ხე რისი იქნება? ხე იქნება მუხა ეს. მუხა. თუთა ხო არა? თუთა? მოდის ხესთან შენ გაჩნია აივნიდან. ერთი წუთი რომ გეუბნებოდა ხო თვითონ დაარწავდა. არ დავთმობ ამ ქულას. კეფიდანაც კი გამოიცნო. თუთის ხესთან შეგამჩნიე აივნი. აივნიდა გაჟღერდეს თუ შეიძლება აბა რა. აბა რა. აივლიდა, შაივლიდა, აივლიდა, შაივლიდა. მადლობ, მადლობ, კარგია, გადასარევია შემდეგი. აჰა, ეხლაც გითმობთ? არა. ოპა. ყველი, არა, ის არის. სპანჯბობია. ბობი, რა ამერიკული სახლი, მარტო ქართული სიმღერებია, მე როგორც ხვდები და წყალქვეშა ნავი. მე ვზივარ ზღვაში და მიცურავს. ზღვაში. აუ, მაგრამ ნავი აქ არ დავარწმუნე, აქ ნავი არ არის. ნავი აბა რა არის? სად არის ნავი? ის რა ნავია, ბაბუ? აუ, ის არის აიფონის ნავი. წყალქვეშა? წყალქვეშა ნავი? მაშინ დაარტყმე. აბა? მე ვზივარ ნავში. მე ვზივარ ნავში და არა სახლში და მე ღრუბელია, ის ყველი კი არ არის. ღრუბელი ჩამოდი. შენ ყველი რატო? აა ტომი და ჯერის ყველს კი გავს ისე რაღაც. ობა! მე ვზივარ ნავში და მიცურავს ზღვაში. კარგი, შემდეგი. კარგად გამეცა სხვათა შორის. კი, კი. შატილი. აი, ასე ვერ არ წამიცი იქვე. გამოაცხადა რა როგორი ასულია? შატილის სასულო ვერ როგორია შატილის კი, ერთ დროს კარგი ხარ, ილო, კარგი ხარ. მიდი. ავიდეთ წამოთ პური. წითელი წინდები რატო გაცვია? ეს კადრი? ხო, აბა რა, რა. კარგი ოხერი ხარ. პატარა წიგნს კითხულობს დასაწყისში. როდის ახლა ვჭამოთ ახლა ვჭამოთ. ასე დასრულდა ეს თამაში.